Иметан интервьюши Бидзина Иванишვილმა ЛＧБТ პროპაგანდაზე და მასთან დაკავშირებულ საკითხებზეც ისაუბრა, განაცხადა, რომ ეს არის დაპყრობის უახლესი იარაღი. Ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარემ გამჭვირვალობის კანონის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. ნაკვირაში გვედაურიკე ამერიკის ანტიდისკრიმინაციული კანონი საქართველოში. როდესაც მიიღეს, მასში არის ჩემი ლომის წვლილი. Ნაცემმა ვერც კი გაბედეს ამ კანონის შემოტანა. და მეც Аргументов ძალიან დიდი მუშაობა დამჭირდა რომ ეს კანონი გაგვეტანა. Რა თქმა უნდა ეს ხალხი არის შეულებრივი ხალხი. Არავითარი პრეტენზია არ შეიძლება ამ ხალხთან გქონდეს. Ესენი საზოგადოებრივი შეულებრივი ნაწილია, გამკვევით მინდა რომ ვთქვა, პროპაგანდას რაც შეეხება, ოდიში მომიხდია. Მაგრამ პროპაგანდამ და აგიტაციამ რაც გამოიწვია, ნახეთ ქვეყნები და არსებობს სტატისტიკა ამის. Ქალს-ქალი აღარ დაუძახოთ და კაც-კაცი აღარ დაუძახოთ. Ის რომ ბაღის ბავშვებში, ბაღის 5 წლამდე ბავშვებში მიდის უკვე სექსუალური აღზრდის გაკვეთილები მიზანია მარტივი. Ადამიანმა არ უნდა იცოდეს ქალია თუ კაცი, არა თუ ის რომ ის ქრისტიანია თუ მუსლიმია, არა თუ ის მას ყავდა დავით აღმაშენებელი და მას მან თავის ისტორია და ენტობა უნდა იცოდეს და მრავალჟამიერი უნდა იცოდეს. არა, არა, ეს ხო თავისთავად უნდა ყველაფერი გადაიყაროს. მან ისიც კი არ უნდა იცოდეს ქალია თუ კაცია. ეს არის უახლესი იარაღი დაპყრობის. ამ ადამიანს რაც გინდა ის უკენ, ის არაფრის ხელისგამძლევი არ არის. არაფერს აღარ დაგიდევს და არაფერს აღარ დაიცავს. Ай, ак види своя пери. История мамас Мартиват оппозиция се го акрес, но агат картун моцнем моигона. Уамрави магалетия висес да нахваунда. Чуен гуицавс, чуени адлобагмрц, чуени мартмайдеблба, чуени христианобада, чуени ეკლესიада, чуени საზოგადოებადა, чуენი ისტორიული მახსოვრობა. Ფულს ხარჯავს უცხოელი ქვეყანაში, მაგრამ ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ რა შეხარჯავს. ამაზე იბრძვიან. ნუ გასაგებია, იმაში ხარჯავს რომ NGO-ებს მიდის 90-95% მიდის, რომლებსაც ქვეყანაში აგენტურის დაბურნება უნდათ. Კაცი რომელიც გამოდის, სახელმწიფო რომელიც აფინანსებს საქართველოს ეკონომიკის აღორძინებას, ეხმარება ფერმერებს, ჟანდაცვას თუ სხვა მიმართულებას. რატო უნდა შეცვლოს მას ამ ფულზე საუბარი? Ფულს რო ხარჯავენ რევოლუციებში და უკუღმართობაში. ამის დამალვა უნდათ, ხო, 2-4-4-ია. ჩემთვის ყველაზე სამწუხარო აქედან ის არის ახალგაზრდების ჯგუფი გამოდიოდნენ. რუსული კანონია, რუსული კანონია. ეკითხები, რატოა რუსული? Იმიტომ, ყველაზე კარგი პასუხი იყო იმიტომ. თვითონ აქვს რამდენ განვითარებულ სახელმწიფოს აქვს. ევროკავშირი თვითონ ღებულობდა და შეაჩერეს იმისთვის, რომ ჩვენ არ მიგვეღო. Აი, აქ არის თელი სიმართლე და ძაღლისთავიც აქაა დამარხული, რომ ჩვენ სახელმწიფოთ არ უნდა შევდგეთ. როგორც უნდა და რანაირადაც უნდა, ისე უნდა დახარჯონ ფული, შენ ის არ უნდა იცოდე. არ უნდა იცოდე, სოთაშორის ყველაზე დიდი დაპყრობის და უნივერსალურ დაპყრობას ეძახიან, რომ ისე დაიპყრო, რომ საზოგადოებამ არც კი უნდა იცოდეს, რომ დაპყრობილია. Აი სააკაშვილი უგარწმუნებდა, რომ საქართველოს იყო შუქურა დემოკრატიის და ჩვენ ბედნიერ დღეში ვიყავით გახსოვს, ხო? ამ დროს ახდებოდა რეალობაში, აი დაახლოებით ამის ცდილობები აქვს.